გამარჯობათ სულ ყველას, განვაგრძოთ ჩვენი სწავლა განათლება. ამ ვიდეოში გაჩვენებთ თუ როგორ უნდა შევიყვანოთ Windows 8.1 დომეინში. Სანამ შევიყვანოთ დომეინში, უნდა გქონდეს აწეული Windows Server 2012-ზე Active Directory. Ну, ასევე შეიძლება ავწიოთ Windows Server 2008-ზეც. Sanam შევიყვანოთ შევამოწოთ IP მისამართები. ეს აქ არის IP მისამართები და დარწმუნებული უნდა ვიყოთ იმაში, რომ DNS სერვერი, სადაც აი აქ მიწერე 1.215, ეს IP არის ჩემი Windows სერვერის IP მისამართი, სადაც აყენია Active Directory. ეს აუცილებელია, თორე სხვანაირად ვერ შევიყვანოთ კომპიუტერის დომეინში. დავიწყოთ Windows-ის შეყვანა დომეინში. ეს არის Windows-ი დაყენებული თავიდან, ანუ ახალი დაყენებულია. Როგორც ხედავთ, აქ არ არის გამოჩენილი My Computer-ი და გამოვაჩინოთ My Computer-ის იკონკა. ასე. შემდეგ შევდივართ Properties-ში. Და აქ ხედავთ, რომ კომპიუტერის სახელი და რომელ გრუპაში არის. ანალოგიურად შეგვიძლია შევიყვანოთ Windows 7 და Windows XP, ანუ თითქმის იგივენაირად შედიან დომეინში. Ну, შევდივარ Change Setting-ში. Კიდე მინდა რა ვთქვა, სანამ შევიყვანოთ დომეინში, კომპიუტერის სახელი უნდა შევცვალოთ რამე კონკრეტულ სახელზე. Შემდეგ ნუ დავარესტარტოთ და შემდგომში შევდივართ აქ და წერთ დომეინის სახელს. Ну, მე როგორც წინა ვიდეოებში გაჩვენეთ, შექმნი Active Directory, რომელსაც დავარქვი shio.g. მე ვაჭრობ OK-ს. აქ მოგთხოვა Windows Server-ის ადმინისტრატორის პაროლი, ან ისეთი იუზერი, რომელსაც შეუძლია კომპიუტერი შეიყვანოს დომეინში. Ну, მე მაქვს ადმინისტრატორის იუზერი შევიყვან. Да, вот это OK-ს. Ну, ай, გამოვარდა პანჯარა, სადაც წერია კეთილი იყოს თქვენი ფეხი shio.g-ის დომეინში. Და ამის შემდგომ უნდა დავარესტარტოთ კომპიუტერი, რომ სრულყოფილად შესული იყოს დომეინში. მოკლედ მე დავამთავრე Windows 8.1-ის დომეინში შეყვანას და Windows-ი წავიდა რესტარტზე. Შემდეგ ვიდეოში მე გაჩვენებთ, თუ როგორ უნდა შეიყვანოთ username-ი და როგორ უნდა შექმნათ username-ი Windows server-ზე. Მადლობა ყურადღებისთვის.